I go rushing down the fence. All of our beginnings. Oh, what keep the planet spinning? The first from beginning. Oh, we come too far to give up who we are. So raise the bar and props to the stars. She's up all night to get sun. She's up all night to get sun. She's up all night to get fun. I'm up all night to get lucky. We're up all night to get sun. We're up all night to get fun. We're up all night to be fun. We're up all night to get lucky. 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 Present has no rhythm. Your games keeps on giving. Oh, what if this I'm feeling? If the love I'm ready. Oh, she's up all night to get some. I'm up all night to get lucky. We're up all night to get some. We're up all night to get fun. We're up all night to get fun. We're up all night to get lucky. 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 Whoa, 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 whoa. Lucky! Ne vrea concerti mă ucăt, ce-i mă curăbens? Ჯგუფი თბილისი არის ჩვენთან სტუმრად. ეს ერთ-ერთი ყველაზე ამ ზაფხულის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჰიტი იყო მათ მიერ შესრულებული და საკმაოდ კარგად. მადლობა ბიჭებო, ემზადებით კონცერტისთვის. კი, ემზადებით კონცერტისთვის და ანუ ჩვენ რეპერტუარში მარტო ჩვენი სიმღერები არ გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ამ კონცერტზე შესრულდება ჩვენი სიმღერები. Ანუ ასევე სხვა პროექტებიც გვაქვს, cover პროექტი გვაქვს და ანუ ერთ-ერთი არის იმ სიმღერებიდან, რომელსაც ვასრულებთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ესე რაღაც ხიარულა შემასულიყავით თქვენს ინტერესში. ძალიან მოულოდნელი იყო ჩემთვის ავიდე რეპეტიციას. გადიოდით, იმიტომ რაღაც თბილისი მიჩორი ვარ ერთ კონკრეტულ რაღაც ჟღერას თუ ხმის გაშლას თუ რაღაცას და უცებ სულ სხვა სიმღერა გამიკურდა და კარგია, რომ გვაჩვენეთ ბეები შეგიძლიათ. მაგრამ თქვენი დამახასიათებელი კომპოზიციები ხო შესრულდება ამ თქვენ კონცერტზე? აუცილებლად შესრულდება, ანუ კონცერტზე შესრულდება მარტო ჩვენი სიმღერები. და რა ვიცი, რაღაცა მემზადებით, შემოდგომის გაცილებას ვაპირებთ, რაღაცა 30 ნოემბერი არის, შემოდგომის ბოლო დღე და გადავწყვიტეთ, რომ რაღაცას ლამაზეთ კონცერტით გავაცილოთ შემოდგომა და ძალიან ისეთი მზადება მიდის, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრების ლიქ სტუდიო მოგვეხმარა, ფოტოსესია მოგვიწეს რაღაც საშემოდგომო და ანუ ახალი პოსტერებით და მე თავიდან ბოლომდე მემზადებით შემოდგომის გაცილებას. ჩვენი წინა სტუმრობიდან დღემდე რა ხდებოდა თქვენს? აგზაგაი არის? ხო, რა ამბავი იყო. ახალ სიმღერებზე მუშაობთ უკვე. ჩვენი ერთი ალბომი გამოვიდა, მაშინ ზუსტად პრეზენტაცია ჰქონდა, აი იქიდან მოყოლებული და უკვე მუშაობთ ახალ ალბომზე. რაღაცა კლიპებზეც ვფიქრობთ უკვე, რამოდენიმე კლიპის გადაღებას ვაპირებთ და ავის გეგმები დიდი გვაქვს და ჯერ კიდე რაღაცებს არ გავახმაურეთ, სურპრიზად დავტოვებთ. ამ კონცერტზე ახალი სიმღერები გავაქვს? ამ კონცერტზე აუცილებლად ახალი სიმღერების პრეზენტაცია იქნება. შეყვარებული ხარ ნატომო მიდა ესე მეკითხა. უბრალოდ პირველი სიმღერის ისტორია რომ მაქვს. ორი არ კითხო, კავკო. მე არ უთხა ეს, არც კითხო. ეს შეყვარებული, შეყვარებულები ვართ ყველა, იმიტომ რომ ყველა უყვარს. ყველა გვიყვარს ჩვენ. იცით რა მაინტერესებს? მე გარკვეულწილად ვიცი თქვენი ჯგუფის შიდა სამზარეულო, მაგრამ მაინც აი ვინ უფრო წერს, ვინ უფრო ქმნის, ვინ რაში ხართ აქტიური? ფილში ვის აქვს ხელები ჩაყოფილი? ხო, იცით რა, ისეთი ამბავი, ანუ სიმღერებს და ტექსტებს წერ მე, მაგრამ მე ჯგუფურად ერთად ვაკეთებთ რა, იმიტომ რომ ყველა სახეს თავის კოლექტივები შემოვაქვს, იმიტომ რომ მე საბოლოო სახეს ცოტა სხვანაირად იღებს. რაღაცა ჯგუფური
რაღაცა ყოველას თავისი რაღაცა შტრიხი შემოაქვს და უფრო ამაზე ხდება. და განსხვავებულია იმისგან, რაც პირველად მომაქვს და მე სულ სხვა ვერსია არის ხოლმე. მე არის რაც არის. კვარტეტი ხარ თქვენ პრინციპში? არა, ჩვენ ვართ ჩვენ ვართ ხუთი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ერთი წევრი ჯგუფის ფლეიტისტი ბანკში მუშაობს და არ გამოუშვეს ის დრო არის და აქედან დათუნა თავადას მოვიკითხავთ. კი ბატონო. ჩვენ დაგავცემთ მოგვიანებით. რაღაცა მინდა კიდევ თქვა, შეიძლება რომ ჩვენი ეთერი გამოვიყენო, იმიტომ რომ დღეს არის ჩვენი მეგობრის, უფროსი მეგობრის რომარ ცხილაძის დაბადების დღე. 60 წელი შეუსრულა და აქედან წელს გიგო სახელით ულოცავთ. როგორ გამოვიყენოთ? ჩვენი გადამარჩილეთ ეხლა მეგობარი. აი გადაგარჩინეთ. მუსიკოსებმა მაინც დაბადების დღეები უფრო ვიცით. სოციალურში გაუშვი ეგრევე გუშინ გამო. კი. ძალიან კარგია ჩვენს უერთებით ქვეს მოლოცვას და რომა ძალიან გვიყვარს და გვიხარია. მე მუსიკალურად აპირებდით მილოცვას. აჰა, მუსიკალურად მიმღერებს ჩვენ სიმღერას, რომელსაც დავარქვით თბილისური მუხამბაზე, ახალი სიმღერა არის, რომელიც ჯერ არ ჩაგვიწერეს. და გითხარით, სად არის ეს კონცერტი და ეს კონცერტი იქნება ჩატარდება სიტი კლუბში, გეპატიჟებით ყოველას. ანუ მაგიდების რეზერვაციით ხდება ძირითადად, ანუ ბილეთები როგორც ესეთი ვაპირებთ, რომ არ უნდა გაიყიდოს და ანუ ყველა ის ადამიანი, ვისაც სურვილი ექნება რომ მოვიდეს, აუცილებლად უნდა მოხდეს და მოგზანდეს და რაღაცა ერთად გავაცილოთ ლამაზეთ შემოდგომა და 1 დეკემბერსაც ერთად ხვდებით, ეგრე გამოვიდეთ. ცივიზამთარსაც. ცივიზამთარსაც. კარგი, დაბა, გესმენთ. ფილ გარემოში. დავდივარ მარტო თვარე ამდოლებს ზევიდან მათოს მე ჩემთვის ფიქრობდა იმაზე დარდო ვისაც გულს ვანდო ის თუ გამიღებს გულს მე გაზაფხულის იებს დაგიქრებ ზაფხულის ვიმას მოიყვანდეს მე შემოდგომის ბოთლებს აგითებ დიფქებს ვერცხლის ფრად გაგითოვებ დღეს ჩვენსაც მას ყოველთვის სიმღერით ვამბობ ამდის სიყვარულს ვენელს გავანდო ვისი არ დამდოვებს სევდასთან მარტო მეგობარს ანდოს მუდამ გაუღებ გულს მე გაზაფხულის სიებს დაგიქრებ ზაფხულის ვიმას მოიყვანდეს მე შემოდგომის ბოთლებს აგითებ ვიფქებს ვერცხლის ფრად გაგითოვებ დღეს დროს ვიღებ თითქოს სევდას ხსოვს ყოველ წუთს და ყოველ წამს გზობას დღეში გამარტავს წელიწადის ყველა დროს გული თუ ის არ დაუთმობს ყოველ წუთს და ყოველ წამს რაღაც მეებრძვის თითქოს უკლავს ეს ხარ სიყვარულის ქარიშხალი ეს ხარ სიყვარულის ქარიშხალი გაზაფხულის სიებს დაგიქრებ ზაფხულის ვიმას მოიყვანდეს მე შემოდგომის ბოთლებს აგითებ ვიფქებს ვერცხლის ფრად გაგითოვე დღეს
გავიცანე გვაქვს თბილისი. თბილისი. მიჩოულები ვართო. ღერადობას დაინას. რაიგურის მე რო ვერ მიხვდი რა თქვი. არა, თუ თიკას მისამართეთ ხო? არა, უცხოური ხიტით რო დაიწყეს მერკი, მაგას. მერკი გავახსენე ჩვენი ღერადობა. ხო. არა, კარგია. რა მინდა იყიხოთ ინსპირაციის წყარო რა არის ხოლმე, როდესაც სიმღერას ხმნით? არის ყველაფერი შეიძლება იყოს, ანუ რაღაც გააჩნია განწყობას და ხასიათს და ყველაფერს, იმიტომ რომ ხო და მაგითო ვიკითხე შეყოლებული ხარ თუ არა? ხო, ეხა ესეთი გვახრო, აი სულ სხვა რაღაც თემატიკაზე არის და ძალიან მალე გამოჩდება ეს ახალი სიმღერები და ხანაერ როგორი? ანუ არ იქნება არც სიყვარულზე, არც სამშობლოზე და ასე შემდეგ, ანუ სხვა პრობლემებზე არის და ცოტა უფრო სოციალურზე. ხო, სოციალურზე და ასე შემდეგ, ანუ გააჩნია განწყობას და არ არის რაღაცა ის. დაშტამპულები არ ვართ. ცოტა ზიყარულიტის არცალია რაღაც. არა, ვიტყვი, მიგვე პირველ სიმღერაში ეს ისტორია მოყვარო, რაღაცა მგონია რომ სულ ამასთან ბმაში უნდა იყოს სიყვარულთან გოგომ რო რაღაც მეგობრებმა დავრჩეთ რაღაცა რომ გითხრა. ის ისე განვიცადე ჩვენ ყველამ შენი ესე ვთქვათ ისტორია ხო რომ გვინდა რომ სულ საქმის კურში ვიყოთ რა. აუშვილო ჩაგაყენებ საქმის კურში ესე შემდეგ. იმედია ესე არ დამთავრდება მაშინდელივე. სახალხო გეგმებიც გაქვთ უკვე? სახალხო გეგმები გვაქვს. რაღაც ანუ ზუსტად ახალ წელს არ ვიცი სად ვიქნებით და სად იქნება ჩვენი კონცერტი და უცებ სადღაც ვიქნებით, მაგრამ ანუ რაღაც ამ პერიოდში დიდი შემადგენლობით ვაპირებთ რომ რაღაც ბაკურიანში გადავდივართ, რაღაც ყოველ წელს დიდი შემადგენლობით მივდივართ ხოლმე დაახლოებით 3 იანვრიდან 14 დეკემბრამდე. სამუშაოდ ვიდიხარ თუ დასასრულს? დასაკრავად მივდივართ განსაცდობა, ასაკილამურებს და ასე შემდეგ. და სუბეკარო ლაპარაკობს ჩვენ აბრაზდებით. ეს ისტორია მოვიდა. და მე დანაშენებმა თქვა რა, ირაკლი შემარკო ჯგუფხელი. ეს ხუთებს ჯგუფხელი ილაპარაკებს და ის პეტიჩკას არ გაიგებს. სულ ეს ლაპარაკობს და იქა. ძირითადად გვარიგებს. და როგორი ჯგუფხელია? თავისია, თავისი. როგორი ჯგუფხელია? შესანიშნავი. ვაშა ალაპარაკეთ, იმიტომ რომ ყველაზე ახალი წევრი არის ჯგუფში და რაღაცას გვეთქვი საინტერესო. ახალბედა? ახალბედა ამ ჯგუფში ალბათ. ჯგუფისთვის. ხო, ჯგუფისთვის კი, ამ რამდენი ხანია, ალბათ ამონდერმე თვეა. ამონდერმე თვეა, კი. ეს ჩამოვედი საქართველოსა პირველი ალბათ რაც დაიწყოთ მენთან ერთად. და სადეკავით? აა, ბევრ ქვეყანაში თან სხვა ქვეყნებში ცხოვრობდი, რა თქმა უნდა, ჩემი პროფესიით მოგზაურობდი, ხო. ჯერჯერობით აბა საქართველოსში ვარ, ბიჭებთან ერთად ვარ კიდე რამოდენიმე პროექტში, რა თქმა უნდა და ბაკურიანში თქვენც იქნებით. არ ვიცი, ჯერჯერობით არ ვიცი. იმიტომ რომ რაღაც დაკავებული ვარ კიდე სხვა საქმეებით და ნახოთ როგორ გამომივა, ძალიან მინდა რა თქმა უნდა ბაკურიანში დასვენება. აი ლაშა პროფესიით მუშაობს და თა როგორც გავით ბანკში ახლა მაგა დანარჩენების პროფესიები პროფესიით ანუ დანარჩენები ამ ბავში ვართ კი უკრავთ სხვადასხვა პროექტებში და ამის კლუბებში და ანუ ან ან კავერ პროექტი, ანუ ვახოს კიდე ცალკე ჯაზ პროექტი აქვს, სადაც ჩვენც ვართ დაკავებული, Go 7 ესე ქვია ამ პროექტს. და ახო თვითონ რომ მოყვეს? ახო მოყვე. ჯგუფხელისგან ავიდა ნებართვა და ძალიან თქო რომ შენ მოყვეს ეს პროექტი. ხო, ნუ რამოდენიმე პროექტი გვაქვს, ერთ-ერთი რაზეც ხელვაპარაკობთ, მიდი 7 ირაკლის სტარტმეულია, საერთოდ ამ ჩამაგონა, მიდი 7 იმპროვიზაცია. ერთად იმპროვიზაცია, ხო, ხო ხტებით იმპროვიზაციაზე აგებული ყველაფერია. აშა ჩვენ Go 7 იქვი. მიდი 7 მაგრეს Go 7. მიდი 7 ლაში ვარ და მიდი ჯემსე. ლაშას кайზე დასამახსოვრებელი მიდი 7. ხო მიდი 7 და თავიდან ლაშა როცა გავიცანით, ან მაშინ მაშინაც იგივე პროექცია ჯასტ უნდა დავიკრათ და სად უკრავთ ლაში წავიდა წავიდა რას მიდი 7 და და ეს ვერ დავარქვით. რა და ჯემსე შეიძლება მე ჩვენი მეგობრების ჩაერთენ. ნიჭიერი ადამიანები, საყვირის აქსი და ასე შემდეგ და სასწულები. იცი რომ ჩვენი ნიჭიერის ფინანსტი დრამერი ვახოს ერთად უკრავს თურმე. ხო, გიო. ხანდახან. ძე ძალიან ნიჭიერი ბიჭი. ხო, ერთად პროექტში. ხო, აბა, ერთად პროექტში. ანიკე კო, ნუ მაგარია, მაგარი. საკმაოდ კარგი ხალხი ვარ შეკრებილები და ძალიან მაგარი ადამიანია, აღნიშნო უნდა 12 წლის ასაკისთვის. მოკლედ გულ შემატკიოთ ჩვენ. იყო ის, რომ რაღაც ესე შეხედულება ჩამოუყალიბდა ვიღაცეებს, რომ რაღაც უფრო ტექნიკას აწובה და არა პირიქით ინტელექტუალურია 12 წლის ასაკში, აი ძალიან ისეთ მუსიკას უკრავს, რომ ვისაც რა შეხედულება უნდა ქონდეს, ფაქტიურად ბავშვი ვირტუოზია, ბრამდი ყველაფერი ნათქვამია, ნუ სამატებები ჩვენ. დიდი მადლობა, მოგძალეთ აუცილებლად ყველა სიმპატიჟებით 30 ნოემბერს City Club-ში. და შემდეგ პროექტებშიც და აი ესე დავასრულეთ მუსიკალურად ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე კმაყოფილი ვარ. ჩვენ კიდე სამი დღე შევა შემოდგომის გასაცილებლად, ხო? ასე რომ